მე ძალიან მოხარული ვარ, რომ შევძელი და დავესწარი დღეს ამერიკის პრეზიდენტის ინაუგურაციას. უფრო სწორედ მე კი არ დავესწარი, მე წარმოვადგენდი საქართველოს საზოგადოებას და მთლიანად მოსახლეობას ამ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე. მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ საქართველო უნდა ყოფილიყო წარმოდგენილი როგორც ამერიკის დიდი ხნის პარტნიორი, სტრატეგიული პარტნიორი, 30 წელია რაც ამერიკა საქართველოს ეხმარება თავის სახელმწიფოს მშენებლობაში და ჩვენ ვართ ნამდვილი ორი მეგობარი, რომელიც ასეთი გამოხატულება იყო საჭირო, რომ მე დავესწარი დღეს ამ ღონისძიებას. ეს იყო პირველი დღეები, ვთქვათ, ასეთი საზეიმო დღეები, გუშინაც იყო საინაუგურაციო ერთ-ერთი მეჯლისი და ხვალიდან იწყება უფრო საქმიანი შეხვედრები, რადგანც უკვე ინაუგურაციის მერე ყველას აქვს საშუალება უკვე რომ გამართოს შეხვედრები და მეც ვაპირებ, რომ ჩავატარო ის შეხვედრები, რაც საჭირო არის იმისთვის, რომ დავაყენოთ ჩვენი ურთიერთობები იმ სწორ საფეხურზე, რაც შეეფერება საქართველოს და ამერიკას.